წინა ვიდეოში გამოთვალეთ აი ეს კერძო წარმოებული DVDT, რომელიც იყო აი ამ V-ს წარმოებული, რომელიც არის ვექტორული ფუნქცია. Сам განზომილებაში არსებობს და რაც თავარია არგუმენტები, ანუ T და S-ი არსებობენ ორ განზომილებაში, ანუ რაღაც სიფრთხეზე და ორი განზომილებიდან S ფუნქცია ტრანსფორმაციას აკეთებს, ანუ ზედაპირს ქმნის სამ განზომილებაში, ანუ აქ უკვე გვაქვს სამ განზომილებიანი ზედაპირი. რეალურად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ არსებობს რაღაც სიფრთხე, რომელიც იქნება ამ შემთხვევაში T და S-ი. Da ყველა აი ამ სიფრთხეზე არსებული წერტილისთვის ტრანსფორმაცია ხდება აი ამ სიფრთხიდან რაღაც სამ განზომილებიან სივრცეში x, y და z სივრცეში და ვიღებთ რაღაც ზედაპირს, რომელიც აი ამ ვექტორული ფუნქციით ან პარამეტრული ფუნქციით არის აღწერილი. ახლა ამ ვიდეოში შევეცდებით, რომ ეს ზედაპირი, ანუ t და s სიფრთხე, იმის მაგალითად, რომ ცალკე გრაფიკი შემოვიტანოთ, აღწეროთ აი აქვე ამ XY სიფრთხეზე და შეგვიძლია ნახოთ, როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი. ამ შემთხვევაში მხოლოდ პირველ მეოთხედში დავსვი, გავაკეთე ეს სიფრთხე, რომელიც არის TS სიფრთხე. რეალურად აქ ნაჩვენებია როგორც XY, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო მარტივი დასანახია ეს ტრანსფორმაცია, რომელსაც მივიღებთ და გამოხატავს აი ამ ვექტორულ ფუნქციას. ამ შემთხვევაში აგებული სიფრთხე არის მხოლოდ რაღაც ნაწილი, სადაც t-ს განსაზღვრის არის, განსაზღვრი არის მხოლოდ 0-დან 5-მდე და s-ის შემთხვევაშიც იგივე, ანუ 0-დან 5-მდეა s-ის განსაზღვრის არეც. აი ამ სიფრთხეზე არსებობენ წერტილები, რომლებიც შეგვიძლია აღწეროთ როგორც t-s-ი და შეუძლიათ მიიღოთ გარკვეული ნიშნულობები და აი ეს ტრანსფორმაცია წაანაცვლებს ამ წერტილს რაღაც ზედაპირამდე. Da modi magalitistvis avigot ais certili TS-i, sadats mishnolobebi ikneba 2-2. Da am certilistvis modi gamotvalot V. Modi akve gamovitvli, anu 2 da 2 ro chavsvat, pirl komponentat miwirebt 2-s kvadrats minus 2-s kvadrati, rats ikneba 0. Shemdeg S jer T ikneba 2 jer 2, anu 4. Da bolos s კვადრატი იქნება 2 ჯერ 2 კვადრატი, რაც არის 8 და გამოვკლოთ s ჯერ t კვადრატი, რომელიც ასევე 8 არის, ამიტომ ვიღებთ 0-ს, ანუ სიმეტრია აქვს აი აქ ამ მესამე კომპონენტს და საბოლოოდ მივიღეთ რაღაც აი ესეთი ვექტორი, რომელიც შეგვიძლია გამოვხატოთ დეც აი ეს ვექტორი იქნება მხოლოდ y მიმართულებით, ექნება არა ნულოვანი კომპონენტი და იქნება სიგრძე 4-ის. ახლა შეგვიძლია დავსვათ ეს წერტილი, რომელზეც საუბრობთ, ანუ 2 და 2 ამ ჩვენს სიფრთხეზე. და შეგვიძლია ვიხილოთ მართლა როგორ მოხდება აი ამ წერტილის ტრანსფორმირება აი ამ ვექტორის წვერამდე. როდესაც აი ამ ზედაპირს, ანუ V-ს გამოვხატავთ და აი ახლა თუ დავაკვირდებით ტრანსფორმაციას, ის ჩვენი ზედაპირი იწელება და საბოლოოდ მართლაც აი ეს წერტილი, რომელიც ეს სიფრთხეზე იყო 2-2, აღმოჩნდა 0-4-0 ვექტორის წვეროში. და როგორც ამ შემთხვევაში აი ამ 2-2 წერტილისთვის მივიღეთ აი ესეთი ტრანსფორმაცია და რაღაც კონკრეტული ვექტორი, რომელმაც აღწერა ზედაპირზე არსებული წერტილი, ზუსტად იგივენაირად ნებისმიერი, აბსოლუტურად ნებისმიერი წერტილისთვის აი ამ TS სიფრთხეზე არსებობს იგივენაირი ვექტორი, რომელიც მიუთითებს საბოლოოდ იმ წერტილის დანიშნულებაზე, ანუ დანიშნულების ადგილზე, სამ განზომილებიან ზედაპირზე. ახლა უკვე შეგვიძლია დავიწყოთ ფიქრი იმაზე, თუ რას ნიშნავს კერძო წარმოებული აი ამ ვექტორული ფუნქციის. პირველ რიგში შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ აი ეს dv/dt ამ შემთხვევაში გვეუბნება, რომ პატარა bg უნდა გადავდგათ t მიმართულებით, რომელიც ამ შემთხვევაში აი ეს მიმართულებაა. და ნახოთ, რა ცვლილებას იწვევს აი ეს პატარა bg, რომელიც ამ შემთხვევაში აქ გადავდგით, აი ამ წერტილის დანიშნულების წერტილამდე მიყვანის შემდეგ. ანუ საბოლოოდ როგორც ხედავთ, აი ეს პატარა კვადრატები, რაც დასაწყისში გვქონდა, ახლა არის გაწელილი და რაღაც უფრო დიდი გახდა თითოეული კვადრატის, ნუ ერთი რო ტრანსფორმირდა და იგივე ფორმა აღარ აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში ასევე ის გვერდის სიგრძეც შეიცვალა, გაიწელა, შეგვიძლია თქვა. რადგან dt, აი ეს dt
აღნიშნავს პატარა წანაცვლებას ტემი მიმართულებით. შეგვიძლია ვიფიქროთ, როგორ აღნიშნოთ ზოგადად ტეს მიმართულებით ცვლილებები. და ყველაზე იოლი მაგალითი აი ამ აღნიშნვის შეიძლება იყოს უბრალოდ წფე, რომლისთვისაც ესი, აი ეს პარამეტრი არის მუდმივა და აი შეგვიძლია დავიტანოთ, აი ესე ვარდისფრად დაეტანა აი ეს ესი უდრის ორ ორი წფე, რომელიც რომელზე მოძრაობისასაც შეიცვლება მხოლოდ მხოლოდ T კომპონენტი. და ახლა შეგვიძლია დავაკვირდეთ იმას, თუ როგორ ტრანსფორმირდება აი ეს წფე აი ამ ზედაპირისკენ, ანუ როგორ გამოიხატება აი ამ წფეზე არსებული წერტილები T და S წერტილები საბოლოოდ V ზედაპირზე. და აი თუ დავაკვირდებით, როგორც წინა შემთხვევაში მოხდა, ისევ იწელება ეს ყველაფერი და საბოლოოდ ვასრულებთ აი ესეთი წფით, რომელიც გაწელილია. თუ კი თავიდან ქონდა DT, რომელიც შეგვიძლია აი აქ პატარა კვადრატად მივიჩნიოთ, ამ შემთხვევაში DT იქნება რაღაც აი აქეთ მიმართული პატარა უმცირესი ბიჯი და საბოლოოდ აი ამ ტრანსფორმაციის შემდეგ უშუალოდ თვითონ ზედაპირზე ეს DT იქნება ისევ აი ამ წფის მართობულად არსებული. არა მართობულად, არამედ ხებად არსებული რაღაც პატარა მიმართულება. და აი ეს კერძო წარმოებული DVDT ამ შემთხვევაში აღწერს იმას, თუ რამდენად შეიცვლება აი ამ რკალზე მოძრაობისას ჩვენი პოზიცია, თუ კი შევცვლით ტეს რაღაც უმცირეს ბიჯს თუ გადავდგავთ. ასევე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ საწყის მომენტში, როცა რაღაც ეს კვადრატული ჭადრაკული დაფა ქონდა, თითოეული პატარა კვადრატის გვერდი იყო DT სიგრძის და რაღაც კონკრეტული სიგრძე ავარჩიოთ, მაგალითად რაღაც ძალიან პატარა რიცხვი, თითოეული 0.1. ამ შემთხვევაში ეს ცვლილება, აი ეს რაც მივიღეთ აქ და რაც აღნიშნავს DV-ს, საკმაოდ პატარაა, მაგრამ რადგან აი ამ პატარა ცვლილებას გავყოფთ ასევე ძალიან პატარა რიცხვზე, რომელიც არის DT, რომელიც რეალურად უფრო და უფრო პატარავდება, მაგრამ თუნდაც 0.01 რო იყოს, მივიღებთ იმ ვექტორს, რომელიც გვეუბნება რომელიც არის ხები აი ამ წფის წარმოებული აი ამ ზედაპირზე და რაღაც გარკვეული სიგრძე ექნება. რა თქმა უნდა, სხვაგან შეიძლება ქონდეს უფრო მეტი სიგრძე აი ამ ვექტორს, ამ წარმოებულს, აი ამ წფეზე. რაც უბრალოდ იმას ნიშნავს, რომ პატარა ტეს ცვლილებით უფრო მეტად ტრანსფორმირდებით, უფრო ჩქარავ მოძრაობთ აი ამ წფეზე. მოდი ახლა გავასუფთავებ აი ამ ნაცვლს და შეგვიძლია შემდეგ უშუალოდ ჩავსვათ ის T და S ნიშნულებები 2 და 2 წარმოებულში და გავიგოთ რას მივიღებთ. პირველ რიგში სანამ ჩასმამდე მივალთ, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ აქ გვექნება რაღაც სამი კომპონენტი X, Y და Z კომპონენტი. და მოდი ჯერ დავაკვირდეთ თვითონ აი ამ ზედაპირს და ვივარაუდოთ პოზიტიური იქნება თუ ნეგატიური აი ეს თითოეული კომპონენტი აი ამ ვექტორული ველის წარმოებულს. პირველი რასაც შევამჩნევთ არის, რომ ეს ლურჯი მიმართულება არის Z მიმართულება და Z-ის მიმართ ქვევით ჩადის პატარა T წანაცვლებაზე, ქვევით მიდის ეს ზედაპირი. ანუ T კომპონენტი ველოდებით, რომ უნდა იყოს წესით 0-ზე ნაკლები. და მოდი ახლა Z ხედიდან გადმოვხედოთ და გავიგოთ რა მოხდება X და Y მიმართულებით. ამ შემთხვევაში T და S მიმართულებით, T არის მარჯვნივ და S არის ზევით. და ამ შემთხვევაში შევამჩნევთ, რომ S და T მიმართულებით, ორივე მიმართულებით გვაქვს პოზიტიური ცვლილება, ანუ 0-ზე მეტი იქნება. მაგრამ მარჯვნივ უფრო სწრაფად იცვლება ფუნქცია ვიდრე ზევით, ანუ T მიმართულებით უფრო ცხარა გვაქვს, უფრო მეტი წანაცვლება გვაქვს ვიდრე ზევით, ანუ S მიმართულებით და შესაბამისად ველით, რომ T მიმართულებით, ანუ Y კომპონენტი იქნება უფრო დიდი, მაგნიტუდა იქნება უფრო დიდი ვიდრე S კომპონენტს. და ახლა შეგვიძლია უშუალოდ გამოვთვალოთ ეს ყველაფერი და შევამოწმოთ ჩვენი ინტუიტიურად მიღებული შედეგები. ესე იგი, ორჯერ T ამ შემთხვევაში იქნება ორჯერ 2 რაც არის 4 და Y მიმართულებით S-ი ქონდა იქნება უბრალოდ 2, რადგან 2 და 2 წერტილი გვაქვს.
და ბოლოს ზედ მიმართულებით ქონდა s კვადრატს მინუს 2s t. რაც ნიშნავს 2 კვადრატს მინუს 2ჯერ 2ჯერ 2, ანუ 8, ანუ საბოლოოდ მივიღებთ მინუს 4-ს. და მოდი აქ ყვითლად აღვნიშნავ ამ ყველაფერს, რომ ცოტათი უკეთესად გამოჩნდეს. და აი წეგანა, გონი რომ არასწორად თქვი, ანუ ეს t მიმართულება რეალურად x მიმართულებაა და mag მიმართულებით ველოდებით, რომ უფრო მეტი იყოს წანაცვლება, რაც მივიღეთ აქ რო 4-ია. s მიმართულებით მხოლოდ 2 და z მიმართულებით როგორც ვიარავდეთ 0-ზე ნაკლებია. იმედია რომ რაღაც გარკვეული ინტუიცია გამოვიმუშავეთ აი ამ ვიდეოთი ვექტორული ფუნქციის კერძო წარმოებულებზე და შემდეგ ვიდეოში შევეცდებით იგივე პროცედურა გავიმეორებთ, თუმცა იმ შემთხვევაში არა t-ის მიმართ, არამედ s-ის მიმართ კერძო წარმოებულით.